დღეს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში საქართველოსი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ სემინარი ჩატარდა. როგორც აღნიშნული სემინარის სპიკერმა გიორგი ახმეტელმა განაცხადა, შეხვედრაზე საუბარი შეეხო ისეთ საკითხებს, როგორებიცაა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობა, სამედიცინო და სოციალურ მიდგომებს შორის განსხვავებები. სემინარი არასამთავრობო ორგანიზაცია ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის ორგანიზებით ჩატარდა და მას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მშობლები, საჯარო სკოლის პედაგოგები, ბაღების გაერთიანება, სტუდენტები და ლექტორ-მასწავლებლები ესწრებოდნენ. ვისაუბრეთ იმ კანონმდებლობაზე, რომელიც გვაქვს, ვისაუბრეთ იმ თქვათ საერთაშორისო დოკუმენტებზე, რომელიც თქვათ აი ამ უფლებებს გარანტირებას ახდენს, მაგრამ არის კიდევ გამოწვევები, რომელიც აუცილებლად უნდა დაიძლიოს და მოინახოს გამოსავალი, რომ ეს პროცესი დაჩქარდეს და მალე მივიღოთ ინკლუზიური საზოგადოება.